მთლიანად გავუძებავთ დილა ორივესთვის ასე იწყება. ახლა წერტი ჩვეულებრივი დღეა, ვაგონ კამერების თანხლებით. ამოცანა ერთია, თავიდანვე კარგ ხასიათზე უნდა იყოს. Радиста Макасану дуэт Джорджиас с ცხოვრებისეული დეტალები მათი პირველი ვიდეოკლიპის ნაწილია. Дуэти ქვეყანამ ისე გაიცნო კლიპი 10 დასჭირვებიათ. Ახლა გადაწყვიტა საახალწლოდ ხალისიანი სიმღერა და შესაბამისი ვიდეო გადაეღოთ. Амитом თვითონაც ბევრ სახალისო სიტუაციაში მოხვდნენ. Самшопиороши шепарулеби мегобарс мехутешвили шедзенас улоцавен. Клипи асети патар-патара сюжетебита ацхобили. Тавари адамиянури историебия. Дуэти Джорджиам холод эпизодебши чанс. Трансформереби висухуарс. Рати Дурглишвили гадагибамде джер баужеб самхневебс. Бэ. Ай, олезе дити баужши. Ра. Заан уксос титонес. Камерептан мушаобис да ძალიან მაგარი. Რა თქმა უნდა, ეს პირველია და ძალიან საპასუხისმგებლო, ნერვიულო. შემოვიდა და ამაზე გიჟდება. შემოვიდა ბავშვები კაცი აძრა და ახალი წე გამო უკვეს ნიშნო. რამდენიმე შესწორება და ზეიმიც იწყება. ყველა უნდა იყინოდეს. Гадагеба, რომელმაც გამრელების დიდი ყურადღება მიიპყრო, ახალი წლისთვის დამახასიათებელი პურის რიგი იყო. ოღონდ რიგში მხოლოდ უცხოელები დგანან. რატო მარტო უცხოელები? იმიტომ რომ მაგრა მოწონს. ჩვენი პური კარგია. ყველა ისტორია კლიპში დადებითია. მე პურეს ინდოელი გოგო უყარდება. Only you. ბიჭის დედა შესაფერის საცოლეს ურჩევს, ან დიდი ხნის გრძნობას ერთმანეთს უხელენ. ყველა საახალწლოდ ახალ ნაბიჯს დგამს. Ратис Товлис Бабу образებს, მერე კი ოცნების გოგოს პოულობს. Клипс კონკრეტული სცენარის ავტორი ან რეჟისორი არ ყავს. ყველაფერი იდეიდან მიზან სცენამდე სტუდია კაიმანში ერთად მოიფიქრეს და დაგეგმეს. ეს არ არის კლიპი, ეს არ იქნება, არ იძგება ადამიანის სცენაზე, არ იმღერებს მიკროფონთან, არ ეყოლებათ რას ტოპ მოდელები კლიპში, ეს იქნება კლიპი, სადაც რომელიც შეიძლება დაინახო ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც ქუჩაში ხედავ რა. შეიძლება დაინახო ამბავი, რომელიც შენ ზურს უკან ხდება, ოს უყველაფერი კაი ამბავი ხდება რა. რატის, გაცნობის მიზნით გოგო მანქანასაც კი არტყამს. Твитон асети история ჯერ არ გადახდენია, მაგრამ კლიპის შემდეგ არც მაგას გამორიცხავს. პატაჭენზე მითხრა, რომ ესე იგი შენი მანქანა უნდა დავალეწინო გოგოებსო და რა ვიცი, რამდენად შეასრულე. მე ავდექი და სხვა მანქანა ავირჩიე, რომ არის ხალხმა არის წოდეს ჩემი რომე. თავარი ისაა, რომ კლიპმა საახალწლო განწყობა შექმნას. სიმღერის ტექსტით შესაბამისია. ეს ამესა ვეთხოვებით ძოსაწელსა. На на на. На на. Сихарури, сихарури, кадахуйо хели хаза. Музыкის ავტორი ვაჟა დურგლიშვილია, სიმღერა ძველი მზიურისთვის დაწერილი მიუზიკლ სათაგურიდანა. ოღონდ ჯორჯიული შესრულება. არ გარეპავენ და არც იცეკვებენ. კლიპის გადაღებებმა და სიმღერის ჩაწერამ უმრობიც და ხალისიანად ჩაიარა. ეს სიმღერა არის მამაჩემის. აგაცეკვებს, გამღერებს და იღიმოს მოგვრის. ესეთი სახლი მინდა. კოჭას თაფლაკვერების ეგრეთ წოდებული ჯინჯერ ბრედის სახლის დიასახლისობა კარგად მოერგო. მაკას გადაღებაზე ახლა მეუღლე ვახოგულ შემატკივრობს. ის კლიპში არ მოხვდება. ახლა მე სოლო კარიერას ვიწყებ. კარგი. მაკა ზამბახიძე და რატი დურგლიშვილი ჩაცმულობას ერთმანეთს ყოველთვის უხამებენ. ახლაც ყველაფერი ერთად მოიფიქრეს. გადაღებებზე კი ხშირად ხუმრობენ. თაბსიმ ხარაფსი თხოვენ. ორალა მაზიგდები. მაკა ზამბახიძე. უეო უეო. აი ეს ფერო და 2008 წელს ნამღერმა კი იურმალაში გამარჯობა მოუტანა. აქ კლიპის ფინალურ სცენას იღებენ. ყველა გმირი ერთმანეთს ხვდება და ახალ წელს უოცავს. დუეტ ჯორჯიას პირველი კლიპის პრეზენტაცია რამდენიმე დღეში გაიმართება. დუეტი ჯორჯია, გილოცა